I know you had me preach. ვიცი, ჩემ ქადაგებას ვერ იტანთ. ვიცი. მაგრამ რასაც ახლა ვაკეთებ, სწორი საქციელია ბატონებო. გესმის გორდო? იცით, ბიბლიაში ერთი მუხლია, რომელზეც ხშირად ვფიქრობ. საკმაოდ ხშირად. ასე ჟღერს. და მე გავიგონე უფლის ხმა, რომელიც ამბობდა, ვინ გავგზავნო, ვინ წავა ჩვენი გულისთვის? და მე ვთქვი, აქ ვარ. მე გამგზავნე. მე გამგზავნე. ესაიას წიგნი, მე-6 თავი. ხო. ხო, დონ. ზუსტად ასეა. თუ ადამიანს ქვეყნიერება უყვარს, უფლის სიყვარული მასში არ არის. რამე თუ ყველაფერი ქვეყნიური, ხორციელი ცდუნება, თვალის ცდუნება და ამპარტავნობა მამისგან არ მოდის, ქვეყნიერებისგან მოდის. ქვეყნიერებისგან, რომელიც ადამიანს არ ეთმობა. მაგრამ ის, ვინც უფლის ნებას ასრულებს, სამუდამოდ იცოცხლებს. უκუნისამდე.